მოგესალმებით ბიჭებო, მოგესალმებით. გოგოებო, სად მივდივარ დღეს შაბათს? ამიტომ ჩვენ მივდივარ დღეს ნინი ელარჯის საჭმელად მარტვილში და მივდივართ მერაბისთან. მერაბის მამა გვეპატიჟება მარტვილში. გიყვარს ელარჯი? ხო იცი რომელია? ღომი არა. ღომის ბიძაშვილი რო ესე რო იჭიმება, ხო იცი? აი ეს არის ელარჯი. მოდი, მთავარი არის კარგი გუნდი, კარგი გაწყობა, წვიმსო, მერე რა არის ზოგჯერ წვიმს, ზოგჯერ თოვს, ზოგჯერ მზეა. მაგრამ ამას არც ერთ არ უნდა შეუშლიდე. ჩვენ ყველანაირად მზად ვართ, რომ თვეში ორჯერ, სამჯერ წავიდეთ და ის გავაკეთოთ, რაც ჩვენ გვინდა. მოდი ჩვენ ახლა რომ გადავნაწილდეთ, გიო. არა, შენ დათო, შენ წამოხვალ ჯიპით, ჯეტურით, შენ წამოხვალ ამ ავტომობილით. ყონჩით. დირექტორს ეკუთვნის ბატონო გიო. დირექტორი კაცი ხარ და ცოტა მძიმე გასაღებია, მაგრამ გაუძლებ, ხო? მოდი გისურვებთ წარმატებას დღევანდელი დღე იყოს საუკეთესო დღე მთელ ჩვენს ცხოვრებაში და დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ჩვენ მარტვილელებს გავახარებთ. გისურვებთ წარმატებებს და წავედით. უნდა ისათქვასო მაგის დარდი სულ არ მაქვსო. ელარჯის საჭმელად, ელარჯის. გაიგე? და ნახავ არა მარტო ელარჯი ბატონო გილა, არა მარტო. არა მარტო ელარჯი, მაგრამ ელარჯია მაინც სახელი, ხო იცი? ფორმას უფრთხილდება, ფორმას ბატონო. მჭამელი არ არის დღეს. მთავარი მჭამელი არის სად ნინი? თუმცა გავამეორებთ რა. ჩინეთში. გიო, დათო შეყვარებულმა მითხრა ერთჯერ კადრზე კარგად გამოაჩინე, რომ დედაჩემს ვაჩვენეო და გამოაჩინე ერთი ბიჭო კარგად კადრზე. ბატონო ხო თქვით როგორი ბიჭი ვარ, თქვით, თორე. ქალბატონო, სუფთა სისხლის მეგრელია. სამეგრელო კუთხე ყველა ერთმანეთზე უკეთესია, სამეგრელოს კუთხე. მაგრამ ეს უშუალოდ მარტვილი არის განსაკუთრებული. ლებარდე. ეს მდებარეობა, აი ლებარდე არის, მარტვილია რა, მარტვილის ტერიტორიაა. აი ტურისტული ზონა უკეთესი დედამიწის ზურგზე რო არ არსებობს. აი ლებარდე და მარტვილი. ახლა დუბაელებს რომ ისე მსოფლიოში იქნებოდა ნომერ პირველი. მიყვარ შაშვივებულ. ყველავერდი. თუ არა და კოტესთან, ხო? კოტესთან როგორც კომპანიის დირექტორი, კოტესთან ვიქნები ალავერდი. აქ არის დღეს გაყიდვების გუნდი. ჩვენ მივდივართ მარტვილში, სტუმრად მერაბისთან და იქ უნდა დღეს ჩვენ დავაგემოვნოთ. ხო გითხარი ელარჯი, არ მაგიგინა შენ მარტვილამდე, თბილისიდან არის 350 კილომეტრი, ბაჩო ერთი წუთი მოდი და ბაჩო ერთ დღეს გავიცანი ბაჩო და ბაჩოს ერთი რაღაცა მინდა უთხრა. უყურე ბაჩო როგორ არის. ჩვენ ჩვენ საქმეში ვიყოთ მაგრები, თქვენ თქვენ საქმეში იყოთ მაგრები და მთლიანად გავერთიანდებით და ქვეყანას ვასახელებთ. კარგად იყავით და დიდი მადლობა თქვენ და თქვენს ხელმძღვანელობას. კოტე შენთანა ვარ ალავერდი და აი ამ ჩვენს გუნდს გაუმარჯოს HB-სთან ერთად. გაუმარჯოს. მხარებელს, ვინც მათემოტორში ავტომობილები შეიძინა, შეუძლია უკვე დღეიდან, ეს არის, უყურე, HB-ს. რესტორანი. ერთი სიტყვით აი აქ შეგვიძლია ჩვენ დავტენოთ 6 ავტომობილი. სანამ 10 ცალ ხინკალს შეჭამ, ავტომობილები უკვე დატენილი იქნება. აი ჩვენი ავტომობილი, სანამ გიო მოდი, სანამ გიომ 40 ხინკალი ჭამა, სანამ გიომ 40 ხინკალი ჭამა, ჩვენი ავტომობილი უკვე დაიტენა. დამტენები არის ზუსტად ის, ეს არის სტანდარტებით, ევრო სტანდარტის დამტენებია. და ძალიან მაგარია და გისურვებთ წარმატებებს. ერთი სიტყვით აწი პრობლემა არ ექნებათ ავტომობილებს. მოგესალმებით. კოტე, მოდი მთელს იმერეთს მივესალმოთ. ცენტრის გახსნის პირველი დღიდან მე დიდად მადლიერი ვარ იმერელი ხალხის. იმერეთის მოსახლეობა ავტომობილის შესაძენად დადიოდა თბილისში. დღეს ავტომობილები მარტო დგას, ჩვენი ავტომობილები, რითაც ჩამოვედით და უყურე დღეს ავტომობილები არ არის, იმდენი ავტომობილი გაიყიდა. აქედან გამომდინარე მინდა იმერეთის მოსახლეობას უთხრა, რომ 10-15 დღეში იმდენად ბევრი ავტომობილი შემოვა საერთოდ საქართველოში ჩვენი მხრიდან და მით უმეტეს ქუთაისში. მერაბისთან მივდივართ სტუმრად მარტვილში და ჩვენ ცენტრში გამოვიარეთ. აქ კიდევ დაინიშნა ახალი დირექტორი, ძალიან კარგი და ულამაზესი გოგონა და უცებ სპონტანურად საქმე მოითხოვა, რომ მეორე ცენტრი გვეყიდა. ნინო არის ჩვენი გიასახლისი. ქუთაისელებმა იციან ნებისმიერ ადგილს მაყურებელი უნდაო და ნინი არის აქ მაყურებელი. და რა კარგი ფეხი ქონია მამაშენს, რომ უცებ სპონტანურად საქმე მოითხოვა, ვნახეთ და ახალი ცენტრიც შევიძინეთ. ამიტომ ჩვენ მივდივართ ახლა საქეიფოდ და ერთი სადღირძელო მარტვილში პირველი სადღირძელო უნდა ვთქვათ, რომ მეორე ცენტრის ყიდვა ავღნიშნოთ. აბა გოგოებო, გისურვებთ წარმატებას. ნინო, კიდე გეუბნები, ერთი ცენტრის მაყურებელი იყავი, ახლა ორი ცენტრის მაყურებელი ხარ და შენ იცი, გისურვებთ წარმატებას. ხო? მოდი ახლა ერთმანეთი რო არ გავხოცოთ. ერთმანეთი რო არ გავხოცოთ. ერთ პულტს ავაგებთ და ვინც გაიწევს იმის ვიღებთ, მაგრამ უყურე ერთმანეთთან წარწიოთ იცოდე. აი ესე ერთმანეთს არ გაეტაკით და უყურე როგორ არის. მეორე ჯერ რო ჩამოვალ, ყველას ბურთი გაკიდე. ხე შეხედეთ, ეს ბურთი არის იმენნოი. ბევრი მაქვს მოსაყვანილი პატარა ამბავი. ავი. დღეს ჩვენ უკვე ვართ მარტვილში სტუმრად, მარტვილის ცენტრში და მერაბისთან ვარ სტუმრად. სოფელ ბანძაში. შენი სახლი რამდენი კილომეტრი აქედან? ზუსტად არის 11 კილომეტრი. 11, ბანძა, ხო? სოფელი ბანძა. სოფელი ბანძა. აი ცენტრში ერთი კრუგი დავარწიეთ და მივდივართ სოფელ ბანძაში. მოგესალმებით, ბათო. ახლა ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე მოგვიწევს საუბარი. აი ეს არის აი აქ ამ ადგილზე ლევახანი, ხო? სოფელი ლევახანი, ხო? უყურე, ასეთი სოფელი. მე არ ვიცი ძმაო. <laughs> აი მერაბი მოგვიპატიჟა თავის მამის სახლში და შენ წარმოიდგინე, რომ აი ესეთი სოფელი მე არ ვიცი ძმაო. წადი ბიჭო, გიო, დაიჭირე ერთი ქათამი. <laughs> გიო. გიო, თუ დაიჭერ შენი იყოს და დედიკოს მივუყვანე და დავკლათ მერე თბილისში. აი ესეთი ადგილი სად არის კაცო? ესეთი ადგილია დედამიწის ზურგზე არ არსებობს. მოგწონს ნინი? ჰა? გათხოვდებოდი აქ? ჰა? გათხოვდებოდი? დაფიქრდები, ხო? კაი. მთავარია სიყვარული. გავითვალისწინებ, ჰა? სიყვარული თუ იქნება, გათხოვდები აქ? ძალიან კარგი. გამარჯობა. ეს ერთი. მარიამ, აქ არის ნაღდი მეგრული სუფრა. ნაღდი სუფთა მეგრული სუფრა. აბა მობრძანე. მივესალმოთ მთელს საქართველოს, მოვეფეროთ მთელ საქართველოს და საქართველოს სადღერძელო ვთქვათ. ახლა ჩვენ ვიმყოფებით მარტვილში და მინდა ჩემი კუთხე, ჩემი სამეგრელო და ჩემი მარტვილი და მარტვილელები ვადღერძელო. ჩვენ ვართ ახლა მარტვილის რაიონ სოფელ ბანძაში და თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს არის შაბათი, ახლა არის 8 საათი და ბანძაში ვართ ერთ ლამაზ ქართულ ოჯახში, ჩემი მერაბის ოჯახში. მოდი კიდევ ერთჯერ მინდა რომ როგორც მეგრელი კაცი ამაყი ვიყო და ჩემი მარტვილის და მარტვილელების სადღერძელო ვთქვა. ჩემო მარტვილელებო, მიყვარხართ, მიყვარდით და მომავალშიც მეყვარებით. მოვედით და მთელ მარტვილს ვეფერებით. თქვენს ლამაზ ქართულ ოჯახს ავლოცავ.